ბერნოზაძე ხაშურელია. ხოდოთ ბოლო დღეს გაბედა და მოვიდა კასტინგზე. სანერვიულო ნამდვილად აქვს, რადგან ნიჭიერში მეუღლისგან მალულად მოვიდა. ბერნოზაძე 67 წლის ხდები 7 თებერვალს. ბავშვობიდანვე ძალიან მინდოდა სცენაზე გამოსვლა. მე დღემდე არ მოხერხდა. დღეს არის ერთი შანსი რომ გამოვიდე სცენაზე. უნდა იმღერო თუ რა უნდა უნდა დაუკრა და სოლო პირით უნდა დაუკრა როგორც კლარნეტი ეგ აა მართლა რა საერთოდ აი ეს არის მეორ ჯუნდერ ნოზაძე ლექსებს ამწერ ბოდაზე მე მეუღლე ცოტა სერიოზული ქალია ყველანაირად უყურებს ამ საქმეს და მე მითხრა რომ ამხნის კაცი ხარდი ახლა გამოხვიდე იქა და გაიცინონ შენს და მე კიდე ვუთხარი ერთ შანსი მაქვს გამოვიდე კაცო იქნებ რა არის რა ვაჩვენო ხალხი ძოლმა მითხრა რომ გამოხვიდე იქ ფანჯრიდან გადავხტები უნდა მე ვუთხარი თუ ეგ მიშველის მეთქი უნდა გამოვიდე ჩუმად გამოვიპარე და რას ვიზამ თუ გამაგდებ რა ხოდა მინახავენ აკას ქვაქალები შეიძლება ვის მოვეწონო და ბევრ ამისთვის გამიძლია და ამასაც გავუწი აბა ხაში გთხოვ სცენაზე და გამარჯობათ. გაგვეცანით. მე ვარ ჯუმბერ ნოზაძე. ინსტრუმენტოთ უნდა დაუკრა ფანდურის თანხლებით. აა, ცოტა მეტად გაგვეცნოთ შეიძლება ბატონო ჯუმბერს. საიდან მზადებით? მე ვარ ხაშურის რაიონის სოფელი ბრილი, წყალია ცივი, ჰაერი გრილი. ნუ ბანას ლექსა დამბობს ეს ადამიანი. მარტო ჩამობძანდით? მატარებელში ბევრი იყვნენ ჩემთან ერთად. არა, ჩვენ ვიკითხეთ მაგალითად ოჯახის წევრებთან ერთად ჩამოხვედით თუ მაი? ჩუმად გამოვიპარე. ვის გამოეპარეთ? ცოლს. რატო? რისი წინააღმდეგი იყო? რა მექონდათ გასაკეთებელი და მიუტოვეთ საქმე თუ? იქაო წითელი სინია ხო და რო დააჭირო ნიქაო იმ წიცელს არ მინდა ოროშერც ხვენელი გამოხვიდეო და ამიტომ არ მინდა რომ გამოხვიდე დაიწყეთ აბა ზე კაცობილდე სხვა ტონალობაზე აი არის ესე დისონანსი ფაქტიურად მალე მალე მინის უბერავს ბატონო გუნდე ზურნის პაროდიას აკეთებდით ხო პირი ხო ზურნაა ხო ეს დრანეთ აკეთებდით არა მე გიდევთ პირში და იმას რა თქმა უნდა პირში ენა უნდა კონდეს თორე თქვენ იუმორი უფრო მეტია მასში ვიდრე მუსიკალურობა მე ძალიან მომწონს თქვენი იუმორის გრძნობა ნამდვილად ძალიან ხალისიანი ადამიანი ბრძანდებით და ძალიან დადებითი რა სიზამთ შემდეგში შემდეგ ხოლმე მართლა რა შემიძლია ვიმღერო ასე ყველაფერი ეს აჩვენებს იმას რომ თქვენ გაქვთ ხორების და სიცოცხლის ძალიან დიდი ნიჭი და სიყვარული. მე მგონი შეიძლება ამ კაცს დაუფასოთ. აა მე ძალიან მომწონს ბატონი ჯუმბერი. მაგრამ არის ესეთი ხალისიანი და ამიტომ მე გეტყვით თქვენ კის. ერთიკი! შეიძლება აზარჩი შემიყვანეთ ბატონი ჯუმბერო, მეც ვამბობ კის. ესეც ხდება ხოლმე. სამი კი გაქვს. გადასული მეუღლესთან ერთად გელოდები შემდეგ ტურში.
იმედი ვიქონიათ, რომ ცოლი დიდ სულოვნა დაპატიებს ნიჭიერში გამოპარვას. მით უმეტეს, რომ ბატონი ჯუმბერი მეორე ტურშია. მომდევნო მონაწილეებს აშკარად არ გაუმართლად. გაგვეცალი, თამარ მესხიდებ ორჯომიდან. და რას გაგვიკეთებ დღეს? ვიცე ყვებ. რას? ბრეიკდანსის და ჰიპ-ჰოპის გაერთიანება. მიქს. დავიწყოთ. მორე ამ საქმეს ქორეოგრაფი ჭირდება. უბრალოდ მეძინება. წადი დაიძინე, გამოიძინე. სამი არა გახდა. გამარჯობა. 1-2 ისმის. კი. მარტო უკრავ თუ მღერი ხარ კიდევ? ორი ვენიცა. ორი ვენიცა. მიდი აბა. მე მოვიყვანე, ვიყვანე, ვიყვანე. ლამაზი ცოლი. თქვენ ყოველთვის, ყოველთვის. ერთად ვიქნებით, მეტი არა ჩემთი. თქვენ ყოველთვის, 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 ყოველთვის. მილიონობა ჯარ მომეწონა, ხა არ გეწყინოს მაგრამ. არ მოგეწონა მე. სამწუხაროდ თქვენ გაქვთ სამი არა. ბანდი. ვერ გადახოდით ჩემ ნეტოს. ლექს კითხულობ? არა, დრამს უნდა დაუკრა. დაიწყეთ. შეგძნება რომ გამოხვედ და კარგად გაერთეთ. რაღაცა ისეთი შეკრული საკონცერტო ნომერი ეს არის. თქვენ გაქვთ სამი არა და ვერ გადახვედით შემდეგ თურში. მადლობთ.